უცნაურია, რატო არ ეხურება ეს კარო? არა, რა ცუდა გააკეთეს მე. არ მიდის ბოლომდე. აი არქიტექტურულზე რო ჩავაბარე, მაგ პერიოდში დავიწყე ზუსტად მუსიკის კეთება. წელი არ მახსოვს, მაგრამ ალბათ 17-18 წელს ის. მაგრამ მაშინ ვაკეთებდი ხოლმე ჩემთვის და არც ვდებდი არც ძალიან დიდი ხანი სხვათა შორის. მე მივხვდი, რომ მუსიკის არქიტექტურა უფრო მომწონს ვიდრე შენობების არქიტექტურა და დავიწყე ბოლომდე მუსიკის კეთება. სტუდიაში ჩავდივარ, რაღაცა მეტრიალებს თავში, მე ვიწყებ მაგის კეთებას. მე იმას უკვე არქიტექტურულად ლეიერებად ბევრ რაღაცას უმატებ. პროცესი ძალიან კაი არის, იმიტომ რომ ისე ვიწენები ენერგიას, იმდენს მანძლებს, რომ სხვა ადამიანი ხდები რაღაც მომენტში. საუნდების ორგანიზება, როგორ დაალაგებ და გეომეტრიული ფორმები დაფიქვა, ან თუნდაც აი ამ ოთახის ხმა ჩაიწერო და უკვე არქიტექტურა არ საუნდის. იცი რა, ანუ კლევის დონეზე უფრო რა, ანუ საით მინდა რომ ჩემი საუნდი წავიდეს, როგორ მინდა რომ მე განვითარდე ეგეთი მიზნები რაღაცები მაქვს, მაგრამ ესე რომ რაღაცა მინდა გავხდე, არა, ეგრე არა. პირველ რიგში მგონი ჩემთვის ვაკეთებ მუსიკას და მე ფართო საზოგადოებისთვის. ამ ბოლო დროს დიდი ხანი ტრიალებს. ადრე ძალიან მარტივად ყრიდი და ეხლა რაღაცა მომწონს რომ უფრო დიდი ხანი ვეცალიჩები. ბევრს და სხვადასხვანაირს ვაკეთებ სულ და ну рак по периодში რაღაცა უფრო 7 და წლარი იყო, მაგრამ რაღაც მომენტში ძალიან ეკლექტიკური არის, არ ვიცი რა ქვია, არ ვიცი. ბოლოს გავაკეთე. არა, ვეც სამი ტრეკი გავაკეთე ბოლოს, მაგრამ რა დავარქვი? Yapetic Theory დავარქვი, ერთი ბოლოს რაც ვიდეო დავდე. და არის ნიკო მარის ბაბუაჩემის თეორია. წაიკითხეთ, მოგეწონებათ. ვაჟა მარი, მუსიკოსი, ყოფილი არქიტექტორი და ხანდახან ტელერეჟისორი. გავითიშოთ. მით არის?